საზოგადოების ნაწილის მწვავე პროტესტის ფონზე მიხელ სააკაშვილის გასათავისუფლებლად ხელმოწერები გროვდება. Პროცესს სათავეში ყოფილი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი უდგას, რომელიც სამკურნალოდ უცხოეთში გადაყვანის აუცილებლობას ცენტრ ემპათიის და სახალხო დამცველი ექიმთა კონსილიუმის მიერ მომზადებული დასკვნებით ამყარებს. Ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტი, რომელმაც პრეზიდენტობის დროს არაერთი მიმართვის მიუხედავად წინამორბედი არ შეიწყალა, ხელისუფლებას სააკაშვილის წამებით სასიკვდილო განაჩენის გამოტანაში ადანაშაულებს. Სწორედ მარგველაშვილის ინიციატივით სასჯელის გადასავადებლად მომზადებული ყოფილი თანამდებობის პირთა ერთობლივი მიმართვა მოქალაქეთა ნაწილის ხელმოწერებითაც გაფართოვდა. Ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტი ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ხელისუფლებას მწვავე დაკრიტიკებდა, თუმცა მიხელ სააკაშვილის დაკავების შემდეგ ექს-პრეზიდენტის მიმართ პოზიცია რადიკალურად შეცვალა. Erdros Sakartvelos meotxe prezidenti amgonizebis mtavari organizatoria. Mis mier shedgenili mimartva, romelsats akhla khels titkmis qvela is magalchinosani tu natsionaluri mozdraobis mkhardamtjeri atsers, romelits manamde jer kidev prezident Margvelashvils Mikhail Saakashvilis shetsqalebas tkhovda. Mashin albat veravin tsarmoidgenda, rom tslebis shemdeg igive Georgi Margvelashvili Saakashvilis sasjelis gadavadebis mtavar metroshed ikceoda. Moraluri upleba me namdulat moipole imis upleba ro დღეს აქ ვიდგე და ჩემ პოზიციას ვაფიქსირებდი. Გზა, რომლითაც მარგველაშვილმა სააკაშვილის მომხრეთა პირისპირ დგომის მორალური უფლება მოიპოვა, როგორც ჩანს, თავად ამ მომხრეებისთვის არც ისე მისაღები აღმოჩნდა, რადგან სააკაშვილისთვის სასჯელის გადავადების მოთხოვნით მარგველაშვილის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე მისულები იხსენებდნენ, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტის გადარჩენის შანსი მეოთხე ერთხელ უკვე გაუშვა. საგრველიო ფიქრობ აუცილებლად უნდა გაეკეთებინა ეს გადაედგა ეს ნაბიჯი, მით უმეტეს იმის შემდეგ, როცა ის ოპოზიციაში ჩაუდგა ხელის მთავრობას. თუმცა შეწყალების ბერკეტი ჰქონდა მას? ჰქონდა, ყველაფერი ჰქონდა. შეეძლო მაგას შეწყალება, დაჟე უკრაინაში რო იყო და ჩამოვიდო და ჩვეულებრივად და უკვე სხვა სტილში წავიდო და ცხოვრება მაგისი. ასე არ მოხდა მარგველაშვილმა საპრეზიდენტობა და ისე დაასრულა, რომ მიხელ სააკაშვილის შეწყალების საკითხი ღიად დატოვა. მიუხედავად იმისა, რომ მართულ გუნდთან ოპოზიციაში ჩამდგარ პრეზიდენტს მაშინ ამას არც პარტია ავალდებულებდა და კონსტიტუციური ბერკეტიც გააჩნდა, ჩნდება კითხვა: შეწყალებაზე უარის თქმით ხომ არ გადაუხადა გიორგი მარგველაშვილმა მაშინ ქვეყნიდან გაქცეულ პრეზიდენტ სამაგიერო ასეთი განცხადებების გამო? მარგველაშვილი არის აბსოლუტური ლაჩარი, იმიტომ რომ ჯერ ჩაუმართო მოქალაქეობა და მეუბნები, აჰა, დაიმბრუნოს მოქალაქეობა. Tu elementarul cățoba, tu elementarul așcățoba, tu elementarul dragața mai înțe aux, catokebul. Tambrul să te tot pocalat. Მარგველაშვილი ახლა მიხეილ სააკაშვილის ერთ-ერთი მაშველი რგოლია. სააკაშვილის უფლებების სადარაჯოზე მის გარდა 2000 ქალიც დადგა. სწორედ ამდენი ქალის ხელმოწერა აქვს შეწყალების მოთხოვნას, რომელიც სალომე ზურაბიშვილის სახელზე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში უკვე დარეგისტრირდა. ძალიან ბევრი, ძალიან სხვადასხვა გემოვნების ქალი ჩვენ გვართიანებს ერთადერთი ჰუმანიტარული ამოცანა, რომ სალომე ზურაბიშვილმა ამ საახალწლოდ შეისმინოს საქართველოს ბევრი მოქალაქის თხოვნა და გადადგას ის ნაბიჯი, რა ნაბიჯსაც მისგან ელის საქართველო, საქართველოს საუკეთესო ინტერესები და ელიან ჩვენი ევროპელი პარტნიორები. არაფერი მას არ დაუშავდება, მაგრამ რადგან 55 წლის არის, რადგან ამდენი დღის განმავლობაში შიმშილობდა, შემდეგ ძალიან ბევრი რაღაც გამოიარა, ხო? არ არის გამორიცხული, რომ წამია ადამიანის სიცოცხლე და რაღაც მოულოდნელადაც გაუთვალისწინებდა და დაემართოს მას და ძალიან საშიში და სახიფათო გზა არის, რომელიც უნდა გავიაროთ ღირსეულად. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ სხვადასხვა დასკვნა არსებობს. ყველა მათგანში საერთო მხოლოდ წონის კლებაა. სხვა დიაგნოზები განსხვავებულია და ყველა მათგანი კერძოა. ალტერნატიული სახელმწიფო ექსპერტიზა მიხეილ სააკაშვილს ამ ეტაპზე არ ჩატარებია. მან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს კვლევის ჩატარებაზე უარი ოფიციალურად განუცხადა. პატიმრის დედამ პირდაპირ განაცხადა, რომ ოჯახის მიერ დაქირავებული ამერიკელი ექსპერტის დასკვნა, რომლის თანახმადაც სააკაშვილი მოწამლეს, სასამართლოსთვის უტყუარ მტკიცებულებად უნდა იქნას მიჩნეული. მე რომ მკითხოთ, ჩემი აზრია, აი ეს მას შემდეგ რაც გამოიკითხა ეს ფსიქიატრი, გოლდსმიტი, დევიდ გოლდსმიტი და ეხა გამოიკითხება ეს ტოქსიკოლოგი, მე რომ მკითხო, ამით უნდა ყველაფერი დამთავრდეს. არც სასამართლოს მეტი არაფერი არ უნდა აინტერესებდეს, თუ არის ოდნავ ობიექტური. კერძო, მიხეილ სააკაშვილის ოჯახის მიერ დაქირავებული ექსპერტის დასკვნა სახელმწიფოსთვის საკმარისი არგუმენტი არ არის და სიტყვა სიმულაცია ქართული ოცნების მიერ სააკაშვილისთვის გამოტანილი მთავარი ანამნეზია. შეინიშნება მცდელობა, რომ სიმულაციური სურათი იქნას დახატული და რეალურად მე ეს არაერთხელ მითხოვს და კიდევ ერთხელ გავიპოვე. ისინი ხელოვნურად ცდილობენ შექმნან სურათი, არარსებული სურათი.
იმისა, რომ თითქოს არის მძიმე დრამატული მდგომარეობა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული, ოღონდ ამით მოითხოვენ არა ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის აუცილებელი ნაბიჯების გადადგმა, არამედ მოითხოვენ განთავისუფლება. Ფიქრობ, არის თავიდან ბოლომდე სააკაშვილის ჭყალებში ციხიდან გამოხსნის კამპანიის შემადგენელი ნაწილი, რომელიც არის ჩართული პოლიტიკოსები, არიან ჩართულები, ეგრეთ წოდებული ექსპერტები, ნაცონალური მოძრაობის წევრები, მათ შორის, რა თქმა უნდა, ეს ბატონიც და, რა თქმა უნდა, ის ლობისტური კომპანია, რომელსაც $15,000 უხდიან ყოველთვიურად სააკაშვილის ოჯახის წევრები. თქვენ იცით, რომ ეს კონტრაქტი არის ორთვიანი, იანვრის ბოლოს ეს ხელშეკრულება სრულდება ლობისტურ კომპანიასთან გაფორმებული და აი ეს ორი თვე იქნება პიკი. Ახლა ჯერი თბილისის საქალაქო სასამართლოზეა, რომელიც მიხეილ სააკაშვილისთვის სასჯელის გადავადების საკითხს განიხილავს. მორიგის ხდომა ხვალ არის დაგეგმილი, სადაც სასამართლოს წინაშე მიხეილ სააკაშვილის ოჯახის მიერ დაქირავებული ექსპერტები წარდგებიან. თუმცა გადაწყვეტილების მიღებისთვის ხვალინდელის ხდომა სავარაუდოდ საკმარისი არ იქნება და მოსამართლეს გადაწყვეტილების გამოსატანად კიდევ რამდენიმე ხდომის ჩატარება მოუწევს.